უწოდებებიდან ფრაზების გამოყენებას, როგორც თქვენ რასაც თქვენ უწოდებდით და როგორც თქვენ ახასიათებდით პრეზიდენტს. ინგა მაბატიეთ, მარგველაშვილი იყო ჩაულებრივი მონა ივანიშვილის, ამ მონობის გამო მოაწონა თავი, გახდა პრეზიდენტი ივანიშვილის კატეგორიული მოთხოვნით და რა იმიტომ რომ ის იმსახურებდა ამას, არჩევნების გაყალბებითაც სხვათა შორის იქ მეც მონაწილეობდი არჩევნებში, ნინოც მონაწილეობდა ბურჯანაზე დაგიდასტურებთ, საშინად გაყავდა არჩევნები, პირდაპირ მიცემული იყო, რამდენი პროცენტი უნდა დაეწერათ ამ პიროვნებისთვის, პრეზიდენტად არჩევის დროს, არც ამ პრეზიდენტად არჩევის შემდეგ გამოუჩენია დიდი, ასე ვთქვათ, დამოუკიდებლობისა და მებრძოლი ხასიათის რაიმე ნიშან-თვისებები, ერთი შეინარჩუნა საპრეზიდენტო სასახლე, ეს რა თქმა უნდა კარგია, მაგრამ აი დაიწყებდა ბრძოლას, შუა გზაზე გაჩერდებოდა, არ მოაწერდა რომელიმე კანონს ხელს, მეორე უკვე მოაწერდა მას. იგივე ახლა საპარლამენტო არჩევნები რო გააყალბეს ურცხვად 8 ოქტომბერს და პარლამენტში შესული ლიბერალური პარტია დაქტოვეს გარეთ ისე როგორც სხვა პარტიები, გამოვიდა ბატონი პრეზიდენტი და განაცხადა რომ ნუ არჩევნები ცოტა დარღვევით, მაგრამ მაინც ჩატარდა და დემოკრატიული იყო. აი ამიტომ ემართება მას, ამიტომაც ემართება მას ეს ამბავი რომ ვერ აჩვენა მებრძოლი ხასიათი. აი ნახევრად ფებრძოლი ქალი ბასხო ვერ გააჩენს, ნახევრად მებრძოლი პრეზიდენტი შედეგს ვერ დააყენებს და ამიტომ მე ურჩევ მას რომ შევიდეს ისტორიაში როგორც ღირსეული დემოკრატიის გადამრჩენი პრეზიდენტი და არა როგორც დაჩმორებული, დაშინებული, გაუბედავი. ერთი წელი დარჩა პრეზიდენტობამდე, მე მაგის არჩევი აღარ რაღაცა პრეზიდენტად და მისი ვადის ამოწყობილს ხარდება ხალხის მიერ პრეზიდენტის არჩევის უფლება. ბატონო შალვა, აი მაგალითად ეხლა იყო პრეზიდენტთან ოპოზიციური მომწოდებია, ხალხის მხარს უჭერს, ხო? ოპოზიციური პარტიების შეხვედრა იყო ეხლა საქართველოს პრეზიდენტ